ახალგაზრდული საინიციატივო ჯგუფის წევრები ორაპრის სახალციხის მერს შეხვდნენ და მორიგი პრეზენტაცია წარუდგინეს. ამჯერად თემა მიუსაფარი ძაღლების პრობლემა იყო. დავალება ახალგაზრდებმა მერისგან პირველ შეხვედრაზე მიიღეს. ერთსათიანი შეხვედრის დროს ახალგაზრდებმა მერის წარმომადგენლებს გააცნეს რა მდგომარეობა ამ კუთხით საქართველოს ქალაქებში და ვინ როგორ აგვარებს პრობლემას. პრეზენტაციის შემდეგ ოფიციალურად დაფუძნდა მერის სათათბირო ორგანო, ახალგაზრდული საბჭო, რომელიც 10 ახალგაზრდისგან დაკომპლექტდა. ჩვენ ასე მონაწილეობას მივაღებინებთ მერის მართვაში, იქ სხვადასხვა პროექტებში მონაწილეობას მივაღებინებთ და ეს მათ მიცემს საშუალებას, რომ ახალი თვალი დაინახონ უკვე ეს ყველაფერი, ეს პროცესები, რასაც მერი ახორციელებს და ჩვენი მოკავშირეები გახდნენ ამ საქმეში და ერთად ვაკეთოთ ჩვენი ქალაქისათვის ბევრი სასიკადულო და სასახელო საქმე. ახალგაზრდული საბჭო სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის პროექტის ფარგლებში დაფუძნდა. პროექტი საქართველოს 5 ქალაქში ხორციელდება. ახალციხე პირველია, სადაც საბჭო უკვე ოფიციალურად შეიქმნა. ორგანიზაციის ხელმძღვანელი ფიქრობს, რომ ეს ისტორიული მომენტია. ყველა ქალაქში ახალგაზრდებმა გარკვეული შეთავაზებები მერს წარუდგინეს პრეზენტაციების სახით. მერებმა ყველგან გაიზიარეს ის, რაც ახალგაზრდებს მიაჩნდათ საჭიროდ და ეხლა ჩვენ რამდენიმე თვეში უკვე საქართველოს 5 ქალაქში გვექნება სერიოზული ცვლილებები ქალაქის იერსახეში, იმიტომ რომ ჩვენმა ახალგაზრდებმა გადაწყვიტეს ასე და იმიტომ რომ მერებმა დაუჭირეს მხარი მათ ინიციატივებს. ახალგაზრდებმა ახალციხის მერს უკვე მეორე საკითხზე შეთავაზეს რეკომენდაციები. მას შემდეგ, რაც ისინი ოფიციალურად დაფუძნდნენ როგორც საბჭო, სამომავლოდ კიდევ არაერთ საკითხზე აპირებენ მუშაობას. Ну, შეხვედრა იყო ძალიან ასე ვთქვათ, ნაყოფიერი და ჩვენ გავაგრძელებთ აქტიურ მუშაობას ქალაქის სასიკეთოდ.